მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ეფექტი, აი ეს ტარო, ტარო რაიდერ-ვეითის ტარო, კლასიკური ტარო, აი ესეთი ულამაზესი ტარო გაიშლება თქვენთვის. ასე თემაზე, რამდენითაც ოქროსფერი ზოგადად მოიაზრება სიმდიდრესთან, კეთილდღეობასთან, წარმატებასთან და ბედნიერებასთან, კომფორტულ ცხოვრებასთან. შესაბამისად, დღეს თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო ოქროს ეფექტით. აი ესეთი ტარო გაიშლება თქვენთვის. ასე თემაზე, ტაროს გაშლა თქვენს წარმატებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე. ნახოთ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ექვს პოზიციად. ექვსი შეკითხვა იქნება და ექვსი მოთხოვნა. ტაროს მიმართ, რომ გაგვცეს პასუხი. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ახლა ტარო? მეორე. თქვენი მონდომება, იყოთ წარმატებული. თქვენი მონდომება, თქვენი შემართება. ვნახოთ, როგორია, ამაში გამოჩნდება თქვენი რწმენა ცხოვრების მიმართ და თქვენი ნაბიჯების ეფექტურობა. მესამე. ხელშემშლელი ფაქტორები, ანუ წყალქვეშა დინებები, რა შეიძლება რომ გიშლიდეთ ხელს თქვენს წარმატებაში. ეს შეიძლება იყოს გარეშე პირობებიც, შეიძლება იყოს თქვენში გარე მიზეზები და თქვენში მიზეზები. აბა ვნახოთ. მეოთხე. ხელშემწყობი ფაქტორები. რა გიწყობთ ხელს? იცით რა არის, აქ შეიძლება თქვენ ხელს გიწყობდეთ ვიღაცა ან რაღაცა, მაგრამ თქვენ ვერ იყენებდეთ. აი ეს გამოჩნდება აქ. მეოთხე. მეხუთე. რამდენად იყენებთ შანსებს? და ბოლოს მეექვსე. მეექვსე, ეს არის მატერიალური ციფრი, ექვსიანი მიწიერი ციფრი და ვნახოთ უკეთესი ცხოვრების რწმენა. და მოდით მეშვიდეც დავამატოთ, სამყაროს თანადგომა. და დაგვავიწყდა კიდევ ერთი შეკითხვა, ზოგადად მომავალი. მომავალს როგორ ხედავს თქვენსას? აი ამ წარმატების კუთხით. კარგით. ესე იგი, მე აქ დავამატე ერთი წამით ჩავამატო. ესე იგი, მე აქ ჩავამატე მეშვიდე. მეშვიდე ჩავამატე და მერვე. მერვეც ჩავამატე. ესე იგი, მეშვიდე, ეს არის სამყაროს თანადგომა, სამყარო და მერვე ბედნიერება. ბედნიერება რამდენად? ბედნიერება არის მოსალოდნელი თქვენთვის. რამდენად როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? აი ასე. კარგით, დავიწყოთ ახლა პირველი. პირველი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. შეიძლება ისეთი რაღაცა დაჟღერდეს, რომ აი ძალიან გამოგადგეთ, ძალიან წაგადგეთ. პირველი. როგორ ხედავთ თქვენ ახლა? თქვენ ხედავთ აი ასეთნაირად. რამდენადაც ტარო მუშაობს Wi-Fi-ის პრინციპით, ასე ვთქვათ, არ დამცინოთ ძალიან ვთხოვთ, იმიტომ რომ მართლაც Wi-Fi-ის პრინციპით ახლა თქვენ ბევრი მიყურეთ მე ხო, მაგრამ ტარო ვიღაც კონკრეტული ადამიანების ინფორმაციას იჭერს და მაწვდის. თორე ეს ინფორმაცია უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ მთელ 10000 ადამიანზე რეზონირდებოდეს და 10000 ადამიანის ინფორმაციას კითხულობდეს. რატომ 10000? იმიტომ რომ ჩვენი არხი გამოწერილი აქვს თითქმის 10000 ადამიანს. წარმოგიდგენიათ? 10000 ადამიანი. ეს რამხელა წარმატებაა ჩემთვის. კარგით, ამაზე მოგვიანებით. ესე იგი, პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? აი ესე ხედავთ. რუტინული სამუშაო. ცდილობთ ყველაფერს. ცდილობთ, მაგრამ ვნახოთ აბა, თქვენი მცდელობა არის დიდი. თქვენი მონდომება არის დიდი, მაგრამ შედეგი? ნახოთ შედეგი როგორია.
თქვენი მონდომება იყოთ წარმატებული. კი ბატონო, თქვენი მონდომება როგორც ჩანს ვიზუალიზაციის პრინციპით, თქვენ გონიერო ადამიანო, ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენ წარმოგიდგენიათ და ვიზუალიზაციის პრინციპით ატრიალებთ თქვენს გონებაში და თქვენს ქვეცნობიერში საბოლოო კადრს, რომელ კადრშიც თქვენი თავი წარმოგიდგენიათ გამარჯვებული, წარმატებული, კომფორტულ ცხოვრებაში და მატერიალურად უზრუნველყოფილი. ეს ჩანს თქვენი ვიზუალიზაციის ბოლო კადრი, რომელზედაც სხვა რომელიღაცა ვიდეოებში მაქვს მე ამაზე საუბარი, ვიზუალიზაციის პრინციპი და ბოლო კადრი. ბოლო კადრი წარმატების, ბედნიერების და კმაყოფილების, მატერიალურ უზრუნველყოფილების და თქვენი მიზანი და ამ მიზნის განხორციელების პროცესში თქვენი თავი. აი, უნდა შეიგრძნოთ. გესმით? აი, გრძნობების დონეზე უნდა შეიგრძნოთ ეს. ეს არის ვიზუალიზაცია. ესე იგი, თქვენი მონდომება ჩანს და თქვენი ხალისი და თქვენი რწმენა. ეს უკვე ძალიან კარგია. მესამე, ხელისშემშლელი ფაქტორები. ხელისშემშლელი ფაქტორები ნახოთ აბა. ვინ არის ეს? ვინ არის ეს? შეიძლება მამაკაცი იყოს თქვენ ცხოვრებაში ხელისშემშლელი ფაქტორები. მისგან მოდის სიმკაცრე, მისგან მოდის უთანხმოება თქვენთან მიმართებაში, მისგან მოდის უკმაყოფილება და რაღაცნაირად თითქოს ეს პიროვნება არის ენერგეტიკული ქანქარა, ეგრეთ წოდებული, რომელზედაც უკვე დავიწყე მე ამ ბოლო ვიდეოებში საუბარი. ეს არის დემონი, ეგრეთ წოდებული ენერგეტიკული ქანქარები დემონების სახით, ან პირიქით დემონები ენერგეტიკული ქანქარების სახით, რომლებიც შემოდიან ხოლმე ყოველდღურად ჩვენ ცხოვრებაში. ან თქვენ ცხოვრებაში იმყოფება უკვე ეს პიროვნება. ეს შეიძლება იყოს პიროვნება, ან პიროვნებიდან შექმნილი სიტუაცია, რომელიც თქვენ გიშლით ხელს, რომ იყოთ წარმატებული მატერიალურად, ფინანსურად და ზოგადად საერთოდ წარმატებული, რომ მიაღწიოთ რაღაც აი წარმატებულ აღმასვლას. მეოთხე ხელშემწყობი ფაქტორები. ხელშემწყობი ფაქტორები, თქვენი მიზანდასახულობა, თქვენი მიზანსწრაფვა გამარჯვებისკენ, ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენი გონება მიმართულია ერთი მიზნისკენ და მიუხედავად აი ამის, ამ პიროვნების მიერ შექმნილი სიტუაციისა, თქვენ მაინც იცით თქვენი გზა და აი ძალიან ისე მტკიცედ ამ გზას ადგეხართ. მეხუთე, ეს არის რამდენად იყენებთ შანსებს. ნახოთ. როგორ იყენებთ შანსებს? კი ბატონო. შანსებს ძალიან გონივრულად იყენებთ. სამყაროს თანადგომა ჩანს აქ. თქვენს ნიმართ უზარმაზარი. ნახეთ, აი. ზეციური მფარველი ანგელოზები, ზეციური უმაღლესი ძალები თქვენს მხარეს არიან. სამყაროს თანადგომა. შემდეგ მეექვსე. მეექვსე სად არის? 1 2 3 4 5 6 6 ა რომელიღაცა, ой, 6. სადა გადამივარდა? კარგით, დავდოთ აქ მეექვსე. მეექვსე ეს არის უკეთესი ცხოვრების რწმენა. კი ბატონო, უკეთესი ცხოვრების რწმენა არის კიდევაც და თქვენ ჩანხართ გასული და მიტოვებული გაქვთ თქვენ აი ეს რაღაცა სივრცე, რომელიც არ გაკმაყოფილებდათ აქამდე. თქვენ შეძელით ეს, რომ რადიკალური ნაბიჯები გადაგედგათ და გაშორებოდით აი ამ რაღაცა სივრცეს, ამ სიტუაციას, ოჯახია თუ ქვეყანა თუ აი რაღაცა სიტუაციიდან ხართ გასული, რატომ იცით, რომ საკუთარი თავისთვის გეშველათ. აი ეს არის გასვლა. თავის საშველად. და მინდა გითხრათ, თუ თქვენზე არიან დამოკიდებული კიდევ რამდენიმე ადამიანი თქვენ ზრუნვაზე, თქვენ ზრუნავთ ამ ადამიანებზე. შემდეგ მე7 სამყაროს თანადგომა. Ну, ეს უკვე ვთქვით, დაბავნახოთ. სამყაროს თანადგომა. სამყაროს თანადგომა არის დიდი, რომ არ იყოს აი ეს პიროვნება.
აი ეს პიროვნება გიშლით ხელს და თუ შეძლებთ, თუ შეგიძლიათ რომ მოიშოროთ თავიდან რაღაცნაირად დიდი დისტანცია. დისტანცია გაზარდეთ ამ პიროვნებასთან. იმიტომ რომ სამყაროს თანადგომა არის, მაგრამ ეს პიროვნება გიშლით ხელს. კონკრეტული პიროვნება შეიძლება იყოს მამაკაცი, ან შეიძლება იყოს ამ მამაკაცისგან შემდგარი რაღაცა სიტუაცია. და ეს სიტუაცია გიშლით ხელს. და ბოლოს დაგვრჩა მერვე. მერვე ეს არის ბედნიერები, ბედნიერი მომავალი, მოდით ასე ვთქვათ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ მომავალს. რა მაგარია, ამას შეხედეთ. ბედნიერი მომავალი თქვენ ჩანხართ. თქვენ ჩანხართ აქ გონიერი, ჭკვიანი ადამიანი, ინტუიციური ადამიანი, რომელიც არის სამყაროსთან დაახლოებული, რომელსაც სამზეციური ძალების, სამყაროს თანადგომის, კოსმიური ღვთის ძალების, ღვთისშეწევნის. როგორი კარგი ადამიანი ხართ, როგორი კარგი, თქვენ აკონტროლებთ სიტუაციას, თქვენ შეგიძლიათ რომ მოიზიდოთ და განიზიდოთ აი არასასურველი ენერგიები და მოიზიდოთ კარგი ენერგიები, თქვენ შეგიძლიათ, თქვენ გაქვთ ეს სიბრძნე, აკონტროლებთ სიტუაციას, გრძნობთ რა სიტუაციაში იმყოფებით და შეგიძლიათ ამ სიტუაციის, როგორ იცით, აი დამორჩილება, შეგიძლიათ ამ სიტუაციის დამორჩილება, აგრეთვე შეგიძლიათ მაგალითად უარყოფითი ადამიანების აი ინტუიციურად გაგება რა, ინტუიციურად იგებთ ვის რა აქვს გულში, ვის რისი თქმა უნდა და ვინ როგორ არის განწყობილი თქვენს მიმართ. აი ეს ინტუიცია გაქვთ. და აგრეთვე სიტუაცია, რა სიტუაციაში შედიხართ, აი იმასაც გრძნობთ ტანით. შეიძლება ითქვას აი ზურგის ტვინით რა, აი ზურგის ტვინი, როცა არის ძალიან ისე კარგად განვითარებული ეს შვიდივე ენერგეტიკული არხი ადამიანს აქვს, ეს ინტუიცია მაღალ დონეზე განვითარებული. თქვენ ხართ ეს, თქვენ ხართ ეს, რომელიც აკონტროლებს აი ამ სიტუაციას, რა სიტუაციაში იმყოფება. თუ არის მაგალითად ნეგატიური სიტუაცია, იმორჩილებს ამ სიტუაციას, ნუ რაღაც თავისებური მეთოდებით, მეთოდებით. ყველაზე კარგი მეთოდი კი არის პოზიტივი, პოზიტივი, რომ შეიტანოთ თქვენი პოზიტივი და დააგდოთ აი ამ ენერგეტიკული დემონების, ენერგეტიკული ქანქარების ვიბრაციები, განმუხტოთ აი ეს ვიბრაციები და გააძლიეროთ თქვენი ეს პოზიტივი. თქვენ შეგიძლიათ ეს. არის შანსი. აი ნახეთ, ეს ხართ თქვენ. ლომი ხატი აქვს, ლომი, რომელიც არის, ჩვენც კარგად ვიცით, დაუმორჩილებელი ცხოველია, ხო? ძლიერი ცხოველია და თქვენ შეგიძლიათ, რომ ნუ აი აქ ალეგორიულად არის აქ გადმოცემული ეს ინფორმაცია, რომ თქვენ შეგიძლიათ დაუმორჩილებელი სიტუაციაც კი დაიმორჩილოთ, თქვენს ჭკუაზე წამოიყვანოთ. ამისთვის არის სამყაროს თანადგომა, თქვენს მხარეს არის სამყარო, ზეციური მფარველი ანგელოზები და ზეციური მაღალი ძალები თქვენს მხარეს არიან. და ნუ შემიძლია ახლა აქედან ამოვარჩიო რამდენიმე არკანი, როგორც პროგრამა, რომელიც იქნება ერთგვარი გზამკვლევი თქვენთვის. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ტაროს გაშლა თქვენს წარმატებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე, მატერიალურ კეთილდღეობაზე. აი ნახეთ. შეხედეთ, აი ეს ძვირფასი პროგრამა ჩანს თქვენთვის, როგორც გზამკვლევი. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ, რომ უფრო კარგად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. სანთლის ალით გავანათე, მიტვინეთ ერთი ცოტა გაფანტული ალი იყოს, აი ესე, რომ გადაიღოთ ფოტო. აი ნახეთ, დასკრინეთ, შეინახეთ ეს ინფორმაცია, ეს პროგრამა თქვენთვის, თქვენს მობილურებში, თქვენი მატერიალური კეთილდღეობისთვის, თქვენი წარმატებისთვის. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. და ვინც თქვენ ახლა მოარჩიეთ ეს ვიდეო, ნამდვილად საჩუქარია, მინდა გითხრათ სამყაროდან ეს ვიდეო თქვენთვის. დღევანდელ სიტუაციაში ვინც თავს ვერ გრძნობთ კარგად, ცოტა ესე მატერიალურად, ფინანსურად, თქვენთვის არის ეს ვიდეო ჩემოკარგებო. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწყაბეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, აი ამ ძალიან ძვირფასი ეგრეთ წოდებული ინფორმაცია პროგრამის სანაცვლოდ. თქვენი მადლიერება გამოხატეთ.
განეწყვეთ აი ესე რწმენით, პოზიტივით, ბედნიერებით, რომ ეს ნამდვილად მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ნამდვილად დადგება აი ასეთი თქვენი ბედნიერი მომავალი თქვენ ცხოვრებაში, ფინანსური წარმატება, აღმავლობა, მატერიალური წარმატება, ფინანსური მიზნების მიღწევა, კარიერული მიზნების მიღწევა, ეს ნამდვილად დადგება თქვენ ცხოვრებაში. ამდენითაც აქაც გამოჩნდა და თქვენი ვიზუალიზაციაც ჩართეთ ამასთან ერთად და ეს პროგრამა იმუშავებს ისე, როგორც თქვენ გეკნებათ ჩაფიქრებული. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ თქვენ ყველას, ვინც იწერს ტაროს არხს, ვინც ეხლა იწერს, ვისაც გამოწერილი გაქვთ, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, თქვენც გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ძალიან სასარგებლო ინფორმაცია პროგრამა, დღის თუ მომავლის პროგრამა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, თქვენ ჩაეკითხებით, თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ასე გვაფრთხილებს, ასე გვაძლიერებს ტარო. ვინც არის გაფრთხილებული, ის არის შეიარაღებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღმერთმა მოგცეთ წარმატება და სურვილები აღსრულებოდეთ ისე, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.